2018 წლის 1 იანვრიდან საქართველოში ავტომობილების სავალდებულო ტექნიკათვალიერება ამოქმედდება. ეს განცხადება ეკონომიკის მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა გააკეთა. მინისტრის განცხადებით ავტოტრანსპორტის სავალდებულო პერიოდული ტესტირება მოქმედებს ევროკავშირის ყველა წევრ სახელმწიფოში და ევროკავშირთან გაფორმებული ასოცირების ხელშეკრულება ამას საქართველოსაც ავალდებულებს. რადიო ძველი ქალაქი დაინტერესდა თუ როგორ აფასებენ ავტომობილების მფლობელები აღნიშნულ გადაწყვეტილებას. არაბეზარშეძის გახდება კორუფცია. უმუშევარი არის 90% საქართველოში. 90% მანქანა არის 90 წელს ხვევი და 95 წელს ხვევი. როგორ შეიძლება 90 წლის მანქანას გავუკეთოთ ეხაღრიცხვა? არ შეიძლება, გამორიცხული. არ ვეთანხმებ. მისაღები იქნება, იმიტომ რომ ამდენი მოფარჩაკებული მანქანა აღარ ივლის ქალაქში და ივლის ნორმალური მანქანა მოწესრიგებული. მე მანქანა ფორმაში ყავს და ვისაც ფორმაში ყავს, ალბათ ენისა პრობლემა არ იქნება. ვისაც არ ყავს არ ვიცი, უნდა გააკეთოს. უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მაგრამ ტეხასმოტრი უნდა იყოს კი, მაგრამ ის კი არა მარტო კერძო პირებზე იყოს. აი თავრობის მანქანები რაც არის ეს ფირმებია თუ რაღაცა. აი ნახეთ ახლა გადით და რამდენი წლის ავტობუსები მუშაობს? 30-40 წლის ავტობუსები. და ჩვენ რაც გწოვენ. ესე ჩემი თუ არის 15 წლის და 5 წელიწადში ვღარ უნდა ვიარო? არ ვიცი, არ მგონიასო. ავტომობილების პერიოდული სავალდებულო ტესტირების შემოღებას დადებითად აფასებს საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის გამგეობის თავმჯდომარე ეკა ლალიაშვილი. ლალიაშვილის განმარტებით ტესტირება მნიშვნელოვნად შეამცირებს ავტოსაგზაო შემთხვევების რიცხვს და ჰაერის დაბინძურებას. ტექნიკათვალიერების შემოღება არის პირველი და უმნიშვნელოვანესი რამ, რაც შეიძლება დღეს მოხდეს ამ საგზაო უსაფრთხოების თვალსაზრისით. საგზაო შემთხვევა, როდესაც მოხდება ახალ ავტომობილებში, აი დაცულობის მექანიზმი უსაფრთხოების კუთხით არის დათვალისწინებული. უცბად გადაცილებული ავტომობილი, რომლის 45% შეგვიძლია გამოვიარდაშოთ უკვე რამდენი 1000 მანქანა, აქ მყოფი ძღოლი იქნება თუ გზარი პრაქტიკულად განზირულია. ჩვენ თუ ვზრუნავ ჩვენს მოქალაქეებზე, ამ ნაბიჯის გადადგმა აუცილებელია. და 71% დაბინძურებული ჰაერი და მოდის გამონაპოლქზე. ეს კიდევ შემდეგი უმნიშვნელოვანესი მიმართულებაა. ავტომობილების სავალდებულო ტექნიკათვალიერების აუცილებლობაზე საუბრობს ასევე არასამთავრობო ორგანიზაციის ქუთაისის საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელი ხვიჩა ვაშაყმაძე. თუ გადავხედავთ საქართველოში არსებულ ავტოპარკს, თვალშისაცემია, რომ საკმაოდ მოძველებული ავტოპარკია და ხშირად ეს ავტომობილები არიან ერთ-ერთი მთავარი მიზეზი გარემოს დაბინძურების. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ტექნიკათვალიერება აუცილებელიც არის, მაგრამ მე მაინც ვთვლი, რომ ამ შემთხვევაში უნდა იქნეს გათვალისწინებული თავად მოსახლეობის შემოსავალი, მათი შესაძლებლობები და ის კომპონენტები, რომლებიც სახორციელებასაც მოიცავს ტექნიკათვალიერება, რომელსაც ავალებს მძღოლს, გამოასწოროს ქუჩაში გავლისას თვალშისაცემი თუ რამ რაოდენობით გამონაბოლქს გამოყოფენ ავტომობილები. შესაბამისად, ეს სერიოზულ გავლენას ახდენს გარემოზე, ჰაერზე და ამ პრობლემის მოგვარება, რა თქმა უნდა, დადებითად აისახება ჩვენს ჯანმრთელობაზე. ძირითადად რომელი მარკის ავტომობილებზე არის მოთხოვნა ქუთაისის საავტომობილო ბაზარზე და შეძლებენ თუ არა სხვადასხვა ქვეყნიდან იმპორტირებული ავტომობილები ტესტირების გავლას, ამ საკითხზე გელა ერაძე საუბრობს, რომელიც სხვადასხვა ქვეყნებიდან საქართველოში ავტომობილების იმპორტს ახორციელებს. ეხლა მოსახლეობის უღელტესობა შეკვეთებს იძლევა იაპონურ ავტომობილებზე, რომელიც არის 2005 წლიდან ზემოთ და არის ეკონომიური წრის კუთხით. ძირითადად ამ მანქანებზე მოთხოვნა. ზუსტად 100%-ით ვეძებთ, ჩემი პირადი აზრია, რომ აქეთ იაპონურ ავტომობილს არ გაუჭირდება ტეხასმოძის გავლა რა. იმიტომ რომ პრაქტიკიდან გამომდინარე, რამდენი ჩამოიყვანეს ყველა არის მაღალი ხარისხი. მთავრობა ავტომობილების სავალდებულო პერიოდული ტექნიკური დათვალიერების სრულად ასამოქმედებლად საკონსულტაციო მომსახურების შეწყდობის მიზნით ინტერესთა გამოხატვას აცხადებს. ინტერესთა გამოხატვის წარდგენა დალუქული კონვერტით 2016 წლის 8 დეკემბრის ჩათვლით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროში მოხდება, ხოლო შეფასების პროცესი წარიმართება შესაბამისი სამთავრობო კომისიის მიერ, რომელიც წარმოდგენილი წინადადებების შესწავლის საფუძველზე გამოავლენს გამარჯვებულს საბოლოო გადაწყვეტილებას საქართველოს მთავრობა მიიღებს.